მოგესალმებით მეგობრებო, რაღაც უნდა გაჩვენოთ ყველას, ამიტომ დაგპატიჟებთ ყველას. ყ-ვ-ე-ლ-ა. ყველა. არა, ვერა, ყველა. ეხლა დაგიპოსტავთ მე ეს სურათს და განახებთ ვინ მსჯელებ იმ საკითხზე თუ რას მოიცავს ეს სურათი. სერიოზულად შოკის მომგვრელი სურათია, ბავშვები მოაშორეთ ეკრანებს. 1 2 3 ბავშვებო თვალები დახუჭეთ. მოკლედ, ერთი სიტყვით ეს სურათი კარგად დააკვირდით, რას გვესაუბრება და მერე ვისაუბროთ შიშზე და მონობაზე. მოდი ავხსნი რას ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ დიდ გათხრილ, ესე იგი ხეობის მსგავს 40 არ არის ეს არის ხეობა და ამ ხეობაში თავისი ფეხით ჩასულია ხალხი წევს მიწაზე და ზემოდან ადგას სხვა ხალხი, რომელიც თავზე დახურებს ამ ხალხს, რომელიც ჩასულია სავარაუდოდ ან დასახვრეტად, ან დასამარხად, ან კიდე სხვა საკითხად. ეხლა უყურეთ, მე გეკითხებით თქვენ, სად უფრო მეტი ხალხი ჩანს, ზემოთ თუ ქვემოთ? ხალხი, რომელიც წევს, ის უფრო მეტია და რომელიც დგას, ესე იგი, მიწასთან მიყუდებული, თუ რომელიც ზემოდან დახურებს ამ ხალხს თავზე, რომელი უფრო მეტი რაოდენობის არის? კარგი, დავინახეთ. ახლა მე შემომხედეთ. მე დავინახე ასეთი რამ ამ სურათზე. ესე იგი, ერთი კაცი ამ სურათში, რომელიც თავზე დახურებს, მოდის 20 კაცზე. ანუ 20 კაცი ვერ ერევა ერთ კაცს. რატომ? იმიტომ რომ იმას იარაღი უჭირავს ხელში? მერე რა? მაინც სასიკვდილოთან მიყავ ხარ იმას, ვისაც იარაღი უჭირავს ხელში? ეს 20 კაცი, რომ ერთ აზრზე მოსულიყო, რომ 20-ვეს სანამ თავისი ფეხით მიიყვანდნენ საფლავში და ჩაიყვანდნენ, 20-ვეს თავისი ინიციატივა მობილიზაცია გაეკეთებინა თავისი ძალების და ამ ერთ ადამიანს მივარდნოდა, რომელსაც იარაღი უჭირავს ხელში, ისინი დღეს ცოცხლები იქნებოდნენ, მაგრამ მეგობრებო, ვაი რომ შიში სწორედაც რომ ჯერ ამონებს და შემდეგ კლავს. ასეც თუ ისეც ყველა მდგომარეობა, რომელიც შიშიდან გამომდინარეობს, კლავს, ამონებს და შემდეგ კლავს. მაშასადამე, ჩემი აზრით, თუ ადამიანი იქნებოდა ქრისტეს მსგავსად უშიშარი, ამ საკითხს არ შეუწყობდა ხელს. დამერწმუნეთ, რომელი ადამიანებიც ზემოდან უყურებენ, აი ამ სურათზე, არანაკლებ თანამონაწილენი არიან იმ ხალხზე, რომლებიც თავისი ფეხით ჩადიან საფლავში. დედას ფიცავარ და მამას ფიცავარ, ნათელში ემყოფოს მამა ჩემი სული ღმერთმა. ამ სურათში ვხედავ მე, რომ თვით ნებით, არანებით, თავისი ფეხით საფლავში ჩასული ადამიანი, რომელიც ემორჩილება არამზადას, ანუ მას, რომელიც არ არის ჯერ მზად, გაიგოს, რომ კაცის კვლავ არ შეიძლება, მიდის, ხელს უწყობს ამაში, არ უძალიანდება და არ ეუბნება, რომ ეს ასე არ შეიძლება, უბრალოდ ასრულებს იმის ბრძანებლობას, რომელსაც ხელში უკავია იარაღი და რომელი იარაღისაც ეშინია ამ ადამიანს, რომელიც თავისი ფეხით ჩაწვა მიწაში, არანაკლებ დამნაშავია და არანაკლებ მცოდვილია იმ ადამიანზე, რომელმაც მიუშურა მას იარაღი. ორივე დამნაშავენი არიან და არც ერთი არ გასამართლდება ღვთის წინაშე. იმიტომ რომ ღმერთი კითხავს ამათ, გასაგებია რომ მას ხელში იარაღი ეჭირა, მაგრამ შენ არ იცოდი რომ სიკვდილზე მიდიოდი? და თუ სიკვდილზე მიდიოდი, მაშ როგორი გზით მიდიოდი? არამზადული გზით თუ მამაცური გზით? მამაცური იქნებოდა შენ ასეც და ისეც სიკვდილზე მიდიხარ. მაშინ აიღე შენ ხელში ინიციატივა, რომელიც მოგეცი სიტყვის ძალის უფლება და თქვი საბოლოო სიტყვა და მიუტრიალდი ამ ადამიანს და წაართვი ეს იარაღი და უთხარი
რომ შენ არასწორს აკეთებ. კი ნუ დამორჩილდები და ეტყვი, აი მე მეშინია შენი იარაღის და შევასრულებ იმას, რასაც შენ მეუბნები, რომელიც თუნდაც ეწინააღმდეგება ღვთის სიტყვას, რომ არა კაცკლა, კაც არაკლა. ხო? ამ შემთხვევაში, რომელიც დაიხრიტება და რომელიც ხრიტავს, სულ ყველა დამნაშავეა ღვთის წინაშე. სულ ყველა. აბსოლუტურად სულ ყველა და არც ერთი არ გასამართლდება. არც ერთ სამართალი არ მიეცემა. არ ნებისმიერი სული, რომელიც მივა ღმერთთან და წარდგება ღმერთის წინაშე და ეტყვის, რომ მე მომკლეს, ღმერთი კითხავს, როგორ მოგკლეს? და შენ ეტყვი, რომ მე ჩემი ნებით დავნებდი და კითხავს ღმერთი, რატომ დანებდი? სიტყვის უნარიც მოგეცი, ხელებიც მოგეცი და ფეხებიც მოგეცი. რატომ დანებდი? იმიტომ რომ მას იარაღი ეჭირა ხელში, შენ სიტყვა გაქვს პირში. მას თუ იარაღი ეჭირა ხელში, შენ სიტყვა გაქვს პირში. ორივე პირისპირ რომ ამხედრო, ორივე ერთ მსგავსი ძალმოსილია. თუმცა სიტყვა იმარჯვებს ტყვიაზე. გეუბნებით მე თქვენ რა, შიში ამონებს და ბოლოს კლავს. და თუ შენ ხედავ, რომ ხდება უსამართლობა, ერთი კაცი პრეზიდენტი, თქვა და ავიღოთ ერთი პრეზიდენტი, რომელიღაცა სრულიად მოსახლეობას მოუწოდებს, რომ უნდა მოკლას, როგორც მოხდა ის ფაშიზმის დროს ჰიტლერის შემთხვევაში, და შენ არ აღუდგები მას წინ, იმიტომ რომ იმას ძალაუფლება აქვს, შენ ხარ თანამონაწილე მკვლელობის, შენ ხარ თანამონაწილე ცოდვის, შენ არ უსმენ მამაზე ციერს, რომელზეც ქრისტე საუბრობდა. ამიტომ მე გეუბნებით, სანამ შენში შიშია, ვერასდროს ვერ გაერთიანდები შენს მდგომთან, გვერდით მდგომთან, თუმცა ისიც შენი ბედის თანამონაწილეა, ხო? იმასაც შენი ბედი აქვს, როგორც შენ 20,000 ხალხს რო დახრიტავს 5,000, ეს იმის მიმანიშნებელია, რომ 20,000 ადამიანი არა მაქნისია, არაფრის მაქნისია, წინ ვერ აღუდგა უსამართლობას. ამიტომ დაშვება მოდის ზეციდან, რომ დაიხრიტოს ეს 20,000, რომელიც ვერ აღუდგება წინ 5,000. ჩვენი ქართული ისტორია რას გვასწავლის? ერთ კაცზე 300 მოდიოდა, ერთ კაცზე ზოგჯერ 1000-იც მოდიოდა და გაუმარჯვებიათ. არ დანებდი არის ქართული სულისკვეთება. არ დანებდე, არ შეგეშინდეს. თუ დანებდი და შეგეშინდა, ერთი კაცი 1000-ის წინააღმდეგ მიდიოდა, ხალხო, ესეთი ფაქტები არსებულად ჩვენს ისტორიაში. ამიტომ პირდაპირ გეუბნებით რა, თუ კი თქვენ პრეტენზია გაქვთ, რომ ეს სახელმწიფო იქცევა ცუდად, ის მღვდელი თუ ის ვიღაცა, შენ გააქვს სიტყვა პირში. თუ სიტყვა მოგცა ღმერთმა და ამის უნარი რომ სიტყვა გამოთქვა, მაშინ გამოთქვი. რა გიდგას წინ? სიკვდილი? ისედაც და ისედაც კლავენ. ესედაც და ისედაც კვდები. მაგრამ როგორ მოკვდები? მაგას აქვს მნიშვნელობა. შენ მახულს აიღებ ხელში და გაუკრი დანას, თუ ეტყვი რომ შენ არასწორი ხარ, რომ კლავ, მომკალი თუ გინდა, მაგრამ არასწორს ჩადიხარ. როდის იგებს ადამიანი? სიტყვით იგებს ადამიანი. საბოლოო სიტყვა სიტყვით მოიგება, არა ომით, არა ტყვიით, არა ხმლით, საბოლოო სიტყვას იგებენ სიტყვით. საბოლოოდ ომს იგებენ სიტყვით. სიტყვით, აქ არის ტყუაც და სიც. და თუ შენ არ შეგიძლია სიტყვის ხმამაღლა თქვა და იმიტომ რომ გეშინია, ის დამიჭერს, ის იმას მომიკლავს, ის მომკლავს, ის იმას იზავს, აი ზუსტად ამას გავხარ. თავისი ფეხით რომელიც მიდის სასაკლაოზე და თავისი ფეხით წვება 50,000 ადამიანის თანხლებით. აი ამას გავხარ შენ, რომელიც თავისი ფეხით წვება და ნებდება უსამართლობას. აი ზუსტად ეს არის სამაგალითო იმისა, რომ ეს ცხვრები ვერ აღუდგნენ იმ თხებს წინააღმდეგ უსამართლობაში. უსამართლობაში ვერ აღუდგნენ ცხვრები თხებს. გესმის? თხები კლავენ ცხვრებს. არც ერთი მართალი არ არის ღვთის წინაშე. სულ ყველა მკვდარიც და ცოცხალიც დამნაშავეა აქ. და უკვე ახსენი რატომ არის დამნაშავე. ახლა მეგობრებო, ნუ დაიწყებთ ხოლმე, საწყლები მოკლეს. საწყლები მოკლეს?
ესე იგი მოსაკლავები იყვნენ თუ სიტყვა არ აღამაღლეს უსამართლობის წინააღმდეგ რა. იმიტომ რომ ქრისტემდე რომ მომხდარიყო ეს საკითხი არ მოვთხოვდი მე ხალხს, მაგრამ მოვიდა ქრისტე, დაგვიდო მაგალითი და გვითხრა, აი მომბაძეთ და თქვენ გქვიათ ქრისტიანები, თქვენ გადარჩებით, მხოლოდ ეს არის გადარჩენის გზა. ხო და თუ შენ ქრისტეს ვერ ბაძავ რომ იმიტომ რომ გეშინია რაღაცის, იმიტომ რომ იმის მონახარ და იმიტომ რომ იმის ფანი ხარ, მაშინ შენ იმსახურებ სიკვდილს. იმიტომ რომ ვერ მიბაძე ქრისტეს. რა, ქრისტე გაექცა ხალხს რომ მომკლავენო? არ გაექცა ქრისტემ პირდაპირ თქვა სიმართლე და ამხილა თავიანთი მამები, მრუში მამები ამხილა. მერე რა რომ იცოდა რომ მოკლავდნენ, ასედაც და ისედაც რომ სიკვდილი იყო იცოდა ქრისტემ და ამიტომ გახდა იესო კრისტალი, გაკრისტალდა და არის ყოვლად ამ დედამიწისა მეფე. ერთი და იგივე სიტყვები მეორდება ჩემთანო. ჭედავს ლაივიო. არა უშავს, გაჭედავს. მაინც გამოვა ჩემი სიტყვა, მაინც გამოვა მართალი კაცის სიტყვა, მაინც გავა მართალი და სამართალი მკვიდრდება ამ დედამიწაზე. სამართალი მკვიდრდება ამ დედამიწაზე. და ადამიანი რომელიც სხვერპლის როლშია და ამდენი ხანი წუწუნებს რომ ვაი საწყალი ვერ ამიქნესო, პირდაპირ მოდის ღმერთი და გეუბნება შენ არც საწყალი ხარ და არც საცოდავი, არც მართალი ხარ სანამ შენ არ ისწავლი შენი თავის დაცვას, არ ისწავლი შენი სიტყვის დაცვას, შენის კი არა, მართალი სიტყვის დაცვას სანამ არ ისწავლი და შენი ფეხით ჩახვალ ორმოში, აი მაშინ შენ არ ხარ ცოცხალი, მაგრამ თუ ისწავლი, ცოცხალი ხარ. თამარ რა კარგად გამოაცხადა ეს ყველაფერი. მადლობა უფალს. აბა წავედი ახლა მე. დიდად არ გავაგზავნებ, მეგობრო, გუშინ ძალიან კარგი ლაივი გქონდა და მოკლედ ძალიან დიდი ვიდეოები ჩავწერეთ, 20 გიგაბაიტიანი ვიდეო ჩამიწერია თურმე კაბერის მონასტერზე და სანამ ახლა ამას დავჭრი, ჯერ კომპიუტერში შევიტან, მერე დავჭრი და მერე გამოვაქვეყნებ, ხო? ცოტა ხანი მოგიწევთ ლოდინი, მაგრამ არა უშვა ის გამოგიქვეყნებთ იმას, რაც გადავიღეთ გუშინ. გაკოცეთ.